შალიან მალე გამოვაცხადებ. ბოლო ტორონტოში მე ვიქნები ბოლო. დღეს საღამოს ირანიდან გავრცელდა ინფორმაცია, რომ მათ და ომანს შორის შეთანხმებამ ჰორმუზის სრუტის ხელახლა გახსნაზე შეიძლება აკრძალოს შეერთებული შტატების, ისრაელის და სხვა ეგრეთ წოდებული მთრული გემების სრუტეში შესვლა. ბოლო კვირებში ეს ორი ქვეყანა მოლაპარაკებებს აწარმოებდნენ წყალსავლის გამოყენებაზე და თეირანი ამტკიცებს, რომ აშშ-ში ამ მოლაპარაკებებში არ მონაწილეობს, რაც როგორც ჩანს ეწინააღმდეგება პრეზიდენტ დონალდ ტრამპს. გაერთიანებული სამყაროს კოშკის კოშკი. ეს ნამდვილად განცხადებაა, რომელიც სავარაუდოდ გააბრაზებს ირანელებს. გავიხსენოთ, რომ ჰორმუზის სრუტე ირანის ტერიტორია არ არის. არც ომანს ეკუთვნის, არც არავის. ეს არის საერთაშორისო ბუნებრივი წყალსავალი, რომელიც უნდა იყოს ღია და თავისუფალი საზოგადოებისთვის. შეერთებულ შტატებს არ უნდა ეკუთვნოდეს, ირანს არ უნდა ეკუთვნოდეს, არავის არ უნდა კონდეს უფლება, რომ გემების გავლაზე იქ გადასახადი აიღოს, არც დაცვის საფასური, არც სხვა რამ. მაგრამ ვფიქრობ, რასაც პრეზიდენტი ტრამპი მიუთითებს, არის ის, რომ ის არ დაუშვებს სიტუაციას, სადაც ირანი ან ომანი შეთანხმდებიან და ამ სრუტეებზე საკუთრებას გამოაცხადებენ. და აქ ვფიქრობ, ტრამპი ამას პირდაპირ ამბობს. არა, შეერთებული შტატები მაინც იქნება ჰორმუზის სრუტის დამცველი. შეერთებული შტატები იქნება ის ერთადერთი ძალა, რომელიც უზრუნველყოფს ყველა გემისთვის თავისუფალ გადაადგილებას ამ სრუტეებში.